რა არის ურთიერთობაში ყველაზე დიდი დანაშაული? მე ვფიქრობ, ყველაზე დიდი დანაშაული არის ღალატი. ღალატი. აი უბრალოდ ღალატი ისეთი რამეა, რომ აი მე რა ვიცი, აბა შეიძლება ეს ღალატი რამით გამოსწორდეს? აი ძალიან ძნელია ღალატი, აი ორგულობა. ანუ რო ადამიანს ეუბნები, რომ ესე იგი მის მხარეს ხარ თუ მისიანი ხარ თუ ერთად ხარ და სინამდვილეში გულში სხვა რამე გიდევს. გახსოვთ იმპერატორმა რო უთხრა, შენ ცა ბრუტუსო? ბრუტუსმა უღალატა თავისმა ერთგულმა მსახურმა, ისევე როგორც ქრისტეს უღალატა თავისმა ერთ-ერთმა მოწაფემ იუდა ისკარიოტელმა და დანტე ალიგიერს თავის ღვთაებრივ კომედიაში ბრუტუსიც და იუდაც ერთად აყავს გამოყვანილი ერთ სიბრტყეზე, რომ ერთნაირი რამე გააკეთეს და რა გააკეთეს? ორივემ უღალატა მას, ვინც მათ ენდო. გესმით? ანუ ვინც გენდობა, მას რომ ღალატობ. ეგ უკვე ურთიერთობაში ყველაფრის დასასრული მგონია მე პირადად. იმიტომ რომ ნდობა ისეთი რამეა, ერთხელ თუ შეირყა, იმის გამთელება არ ვიცი. თუ შესაძლებელია ძალიან რთულად და ან კი არის შესაძლებელი ნდობის კვლავ აღდგენა, ძალიან რთული. ამიტომ ძალიან უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ ურთიერთობაში ნდობას.